გემრიელია როგორ არის მეგრულად, იცი? გემოანრე ყოფილა. დავიწყეთ? დღეს ვაკეთებთ დამარინადებულ პომიდორს ფუჩხოლიათი. უნდა დავსეროთ პომიდორი, გავაძროთ ტყავი და ვასხავთ წინასწარ მომზადებულ სოუსს, რომლის ბაზაც არის დაღერღილი წიწაკა, ჯანჯაფილი, ნიორი, მწვანე ხახვი და ბრინჯის ძმარი. ეს პომიდორი სამი დღე უნდა იყოს ამ მარინადში. ფუჩხოლი არის მეგრული გარნირი და ჩვენ ამ გარნირს ეხა შევუხამებთ ამ პომიდორს. ეს ეხა უნდა შევურიოთ. ხა გადავიდეთ სერვირებაზე. მთელი ამ კერძის ხიბლი არის დამარინადებულ პომიდორში, რომელიც აზიური გემოებით არის გაჯერებული და ირგვლივ მოყვება მეგრული ფუჩხოლია. უფრო მეტად აზიურია თუ მეგრულია, გადაწყვიტავს აქ მოსული სტუმარი, რომელიც ამ კერძს დააგემოვნებს და თვითონ გვეტყვის უფრო საითკენ არის. არ გინდა?